წარმოიდგინე, რომ შენს სხეულში ნელა, მაგრამ სტაბილურად გროვდება ტოქსინები, ქიმიური ნარჩენები, რომლებიც შემოდის საკვებით, წყლით, ჰაერით და ყოველდღიური კოსმეტიკით. ისინი არ ჩანს, ისინი არ იგრძნობა, მაგრამ წლების განმავლობაში ეს დამალული მტრები იწვევს დაღლილობას, კანის გაუარესებას, ცუდ ძილს, საჭმლის მონელების პრობლემებს, იმუნიტეტის დაქვეითებას და ზედმეტი წონის დაგროვებას. ხშირად ადამიანები გვეკითხებიან, რატომ გრძნობ თავს ისე, თითქოს ენერგია აღარ მაქვს. რატომ ვიღვიძებ დაღლილი? რატომ მაქვს ხშირი თავის ტკივილები? პასუხი ხშირად ერთია: ტოქსინების გადაჭარბება. დეტოქსი არ არის უბრალოდ მოდური სიტყვა. ეს არის შიდა გაწმენდის პროცესის აუცილებელი ნაწილი, რომელიც ეხმარება ორგანიზმს განთავისუფლდეს იმ ნივთიერებებისგან, რაც არ სჭირდება, მაგრამ ყოველდღიურად იღებს. თუ გინდა მეტი ენერგია, გინდა გონება იმუშაოს სუფთად, გინდა კანი გახდეს ნათელი, საჭმლის მონელება დარეგულირდეს და საბოლოოდ თავი იგრძნობს სუბუქად, ჯანმრთელად და ცოცხლად, მაშინ ეს ინფორმაცია ზუსტად შენთვისაა. პირველი, რაც უნდა ვიცოდეთ, დეტოქსის დროს არ ვსაუბრობთ აბებზე ან საზიანო სასმელებზე. ჩვენ ვსაუბრობთ ბუნებრივ დეტოქსზე, რასაც ჩვენი სხეული თვითონაც აკეთებს, მხოლოდ სჭირდება პატარა დახმარება ჩვენი მხრიდან. და ყველაფერი იწყება ღვიძლით. ეს არის მთავარი ორგანო დეტოქსისთვის. ის ფილტრავს შხამებს, რომლებიც ორგანიზმში ხვდება საკვებიდან, მედიკამენტებიდან ან ჰაერიდან. მაგრამ როცა ეს ყველაფერი ჭარბადაა, ღვიძლი გადაიღლება და ვეღარ ასრულებს ფუნქციას სრულად. აქ შემოდის დეტოქსი, დახმარება ღვიძლისთვის. ამისთვის, პირველ რიგში, გვჭირდება საკვები, რომელიც მხარს უჭერს მის ბუნებრივ წმენდას. ისეთი როგორიცაა ბროკოლი, ყვავილოვანი კომბოსტო, ნიორი, კურკუმა, ციტრუსები, ჭარხალი და მწვანე ფოთლოვანი ბოსტნეული, მაგალითად ისპანახი. ეს საკვები შეიცავს ანტიოქსიდანტებს და სპეციალურ ნივთიერებებს, რაც ხელს უწყობს ტოქსინების ნეიტრალიზებას. მეორე ეტაპია ჰიდრატაცია. წყალზე ბევრს ქსმენია, მაგრამ დეტოქსისას მისი როლი განსაცვიფრებელია. ტოქსინები ორგანიზმიდან გამოიყოფა შარდით, ოფლით და განავლით, და ეს ყველაფერი შეუძლებელია საკმარისი სითხის გარეშე. ყოველდღიურად საჭიროა მინიმუმ 2 მაისი ლიტრი სუფთა წყალი, ხოლო დეტოქსის დღეებში ეს რაოდენობა შეიძლება გაიზარდოს 3 litrამდე. იდეალურია, თუ დილას დაიწყებ თბილი წყლით, ლიმონით და კოჭათი, რაც აძლიერებს დეტოქს პროცესს. მესამე და ძალიან მნიშვნელოვანი რგოლი არის ნაწლავები. როცა ნაწლავებში დიდი რაოდენობით დაგროვილია ნარჩენი მასა და სიბინძურე, დეტოქსიც ვეღარ მუშაობს სრულად. საჭიროა ბოჭკოვანი ნივთიერებები, რომლებიც ასუფთავებს ნაწლავებს ბუნებრივად. აქ ჩნდება ჩიას თესლი, სელის თესლი, შვრია, ქატო და მწვანე ბოსტნეული. დღეში ერთხელ ჩიას თესლის წყალში დატოვება და შემდეგ დალევა საოცარ შედეგს იძლევა. მეოთხე ელემენტია ოფლი, ანუ ფიზიკური აქტივობა, რაც ხელს უწყობს ტოქსინების გამოყოფას კანის ფორებიდან. ეს შეიძლება იყოს ორთქლის აბაზანა, სწრაფი სიარული, თუნდაც ცეკვა ან 10 წუთიანი ინტენსიური ვარჯიში სახლში, რაც გაგათავისუფლებს დაგროვილი შხამების ნაწილს. მეხუთე ელემენტია ძილი. დეტოქსი არ მუშაობს, თუ ღამე არ გძინავს. სხეული ღამით ახორციელებს წმენდას, ძილის დროს ღვიძლი, შარდსასქესო სისტემა და კანი იწყებენ აქტიურ ფაზაში მუშაობას. ამიტომ აუცილებელია მინიმუმ 7 საათი ღრმა, 7 ძილი. დეტოქსის დროს შაქარი და გადამუშავებული საკვები უნდა შემცირდეს მინიმუმამდე. ესენია პროდუქტები, რაც ქმნის ყველაზე მეტ ტოქსინს, ამატებს ღვიძლის ტვირთს და უშლის ხელს გაწმენდას. მოერიდე გაზიან სასმელებს, კონსერვირებულ საჭმელს, მზას საკვებს და ყველა რაფინირებულ პროდუქტს. დეტოქსი არ არის მხოლოდ რაციონი, ის არის ყოველდღიური ქცევების კომბინაცია. სუნთქვასაც დიდი როლი აქვს. ღრმად სუნთქვის დროს ფილტვები გამოიტანს ნახშირორ ჟანგს და ტოქსინებს. ღრმა შესუნთქვა ცხვირით 4 წამის განმავლობაში და გრძელი ამოსუნთქვა 8 წამის განმავლობაში, დღეში 3-ჯერ, უკვე ეხმარება დეტოქსს. არსებობს კიდევ დეტოქსის დღიური რეჟიმი, რომელსაც ეწოდება სმუზი დეტოქსი. 3 დღის განმავლობაში საკვების ნაცვლად იღებს სმუზებს, რომლებიც შედგება მწვანე ბოსტნეულისგან, მწვანე ვაშლისგან, ჯანჯაფილისგან, კიტრისგან, ლიმონისგან და წყლისგან. ეს აძლევს ორგანიზმს შანსს დაისვენოს გადამუშავებისგან და ენერგია მოახმაროს წმენდას. თუმცა ეს სახეობა სიფრთხილით უნდა გამოიყენო და მხოლოდ ერთხელ თვეში. დეტოქსის შემდეგ შედეგები შესამჩნევია: ენერგიის მომატება, გონების სიცხადე, საჭმლის მონელების გაუმჯობესება, მუცლის შეშუპების შემცირება, კანის გათანაბრება და ზოგადი მსუბუქი შეგრძნება. ეს ყველაფერი არა მხოლოდ ერთ დღეში, არამედ რამდენიმე დღის ნაზი და გონივრული პროცესით. თუ ამას დაამატებ დადებით ემოციას, მედიტაციას, ბუნებაში ყოფნას და მზის სინათლეს, დეტოქსი გახდება არა მხოლოდ სხეულის, არამედ სულის გაწმენდაც. გახსოვდეს, დეტოქსი არ არის ერთჯერადი, ჯადოსნური ხრიკი. ეს არის ცხოვრების სტილი, რომელიც უნდა იყოს რბილი, მიზანმიმართული და ბუნებრივობაზე დაფუძნებული. შენი სხეული ყოველდღე მუშაობს შენთვის. უბრალოდ მიეცი მას შანსი იმუშაოს უკეთესად და ის დაგიბრუნებს ჯანმრთელობას, ენერგიას და ნათელ გონებას.